بيتكوين نو مو اكثر تقول اه لا بيدي كده كاكي يعني استرام باور تشيو اه مقلت اه تاج فيزوال ساتس ميرا انا قولنا ما تخاي اه مقلت داوي تخط ميستوريس مو ეს იგი როდის გაჩნდა პირველი საჯარო განათლების სისტემა მსოფლიოში? ანუ საჯარო სკოლები როდის გაჩნდა? გაჩნდა ის მე-19 საუკუნეში და გაჩნდა ინგლისში. ანუ ინგლისში და გაჩნდა ინდუსტრიული რევოლუციის შემდგომ პერიოდში. ანუ რა ეპოქაა ეს, როდესაც ქარხნები მომრავლდა, წარმოება გაიზარდა და ამან გამოიწვია შედეგი ის, რომ დიდი ოჯახები, რომლებიც მაშინ უზრუნველყოფდა მანამდე განათლებას, დაიშალა. ანუ ხალხმა დაიწყო მოძრაობა, აგეთ და უმართავი მასის საფრთხე გაჩნდა შესაბამისად ქვეყანაში, რომელიც ხან ფაქტებს ამკრობდა და ხან რაღაც რევოლუციურ განწყობებში მონაწილეობდა. ანუ მე-19 საუკუნის ინგლისში გაჩნდა ესეთ საჭიროება, რომ ჯერ ერთი რომ ეს მუშები, რომლებიც აქამდე დაბირში იყვნენ მაცხოვრებლებად, ეხლა ძალიან მოძრავი გახდნენ ლონდონიდან, მანჩესტერში, მანჩესტერიდან ლივერპულში მიდიან და მოდიან, ხო? და მეორე კიდე, ხო, ანუ აი ამ ხალხს რაღაცით უნდა ცოდნა მიუცეთ, რომ საშიშები არიყონ და მეორე კიდე რაღაც ქარხნებში ინსტრუქციები ხომ უნდა გამოვიყენოთ. აი ეს ორი საათი. შესაბამისად, როგორიც იყო მიზანი საჯარო განათლების შემოყვანის, ზუსტად ისეთი იყო პირველი საჯარო სკოლები, რომლებიც შეიქმნა. აი ამას ზემოთ პირველი ბულეტი ოცერია, კონტენტზე ორიენტირებულ სასაც უწოდეთ. ანუ როგორი იყო, პირველი სკოლები შეიქმნა ხატად და მსგავსად ქარხნისა, ხო? ანუ ზუსტად ქარხანა გადაიტანეს, ქარხნის ანალოგია შექმნეს სკოლის სახით. ანუ როგორ, თუ ქარხანაში არის ჩარხები, სკოლაში გვაქვს ნერხები, ხო? თუ ქარხანაში ზარი ირეკება, ახაც ზარი ირეკება. თუ აქ დავალებას სკოლაში არ შეასრულებ, ქარხანაში გაგაგებენ სამსახური და ნაკაც. თუ ეს არ არის უბრალოდ მეტაფორა, ნამდვილად ზუსტად იდეა იყო ეს, რომ სკოლის ფარული კურიკულუმი უნდა ყოფილიყო ორგანიზებული იმგვარად, რომ არავის უნდოდა შენი შემოქმედებითობა, არავის უნდოდა შენი ინიციატივა, უნდა იყოს ყოფილიყავი ინსტრუქციების აღმასრულებელი მორჩილი ადამიანი. ანუ ფარული კურიკულუმი ამას ჰქვია ქცევითი მოდელებით, მოსწავლე კი არ უნდა აღზრდილიყო მორჩილ მუშად. აი ეს იყო კონსტიტუცია ფარული, რომელიც ქონდა მე-19 საუკუნის სკოლებს. ეხლა თქვენ კითხვა გაგიჩნდება, სასწავლო პროგრამები როგორი იყო ასეთ სკოლებში, რომელთა დომინაციის ეპოქა მე-19 საუკუნის შუახანებიდან გასტანა მეორე მსოფლიო ომამდე, დაახლოებით ამ პერიოდში. ძალიან მარტივი იყო საგნები და საგნების ქვეშ ჩამოთვლილი იყო საკითხები, რომ ამდენი საკითხი ისწავლება ამ საგანში, იმდენი იმ საგანში, იმდენი ის. ამ საკითხთა ჩამონათვალი ასრულებდა სასწავლო პროგრამის, არ მინდა ამ პროგრამებს უწოდო კურიკულუმი, ხო? როგორც თუ არ გეცნობათ ასეთი პროგრამები. კი, გეცნობ. მე-19 საუკუნეში შექმნილი ეს ტრადიცია დღემდე სოფლიოში ძალიან ბევრგან აგრძელებს თავის არსებობას. ანუ ეს რაც ანუ ეს არის კომუნისტების დროს უბრალოდ ეგეთი ასე შინარზე ორიენტირებული პროგრამები ჰქონდა. ამას აი კონტენტ დრაივენ რო წერია პირველი პურატი, ეს არის შინარზე ორიენტირებული პროგრამების ეპოქა. ანუ როდესაც ხო. Ну, მიხვდით ხო დაახლოებით რა სკოლაზე, აი მაგალითად რა გაკეთებს ჩემი თავგადასავალი თუ წაგები გახსოვთ უფრო სწორად, იქ არის გიმნაზია აღწერილი, ის გიმნაზია საჯარო სკოლა არაა, მაგრამ აი რაც არის აღწერილი ძალიან კარგად ასახავს იმ სკოლას. მოკლედ მე-19 საუკუნეშიც და მე-20-ის პირველი ნახევარშიც ყველასთვის ნათელი, ყველასთვის კი არა, ბევრი მოაზროვნისთვის ნათელი იყო, რომ ეს სკოლა არ ვარდა და რეალურად ადამიანების საჭიროებებს არ უწყობს ხელს. ეხლა როგორ არ აღნიშნოთ, რომ მათ შორის იყვნენ ქართველი თერდალეულები, რომლებიც ლაშქრებდნენ ამ სისტემის წინააღმდეგ. აი მაგალითად იაკობ გოგებაშვილმა, როდესაც შექმნა დედაენა და ბუნების კარი, ის სწორედ ამას აპროტესტებდა, რომ ამ საკითხებს მოაზრდეთ ბავშვებსო, საგნობრებსო, მათი ნაცნობი კონტექსტიდან უცნობისკენ უნდა წაიყვანოთ სწავლებაო, ხო? გუშინ ამბრეკო გეტყოდა, ძალიან უყვარს და არსებობს არ ეთქვა, ხო? ანუ ის ციტატა იაკობ გოგებაშვილის, რომ არაფერი ისე არ ავლაგვებს მოსწავლის გონებს ბასა თუ არა ტირება ზუსტი არა საგნის წერვალებზე ტოტინი. ანუ ბავშვო თუ რამე აჩლუნგებსო საგნობრივი საკითხის დასუთხვაო, ამას ამბობს იაკობ გოგებაშვილი და არა ჯონ დიუი და არა მონტესორი და არა ვიგოცკი, ხო? ანუ ქართველი კლასიკოსი ამბობს ჩვენ, ხო? ან კიდე ილია ჭავჭავაძე ამბობდა, ხო, რომ მოსწავლეს დაბავშვო, მის ნორჯონებას 1000 რაღაცის სავარგულად ხვდით, ისე რომ შეკითხვას ავსვამ რაზე, ხო? ანუ რა რეალურად გარდაქმნები, რომელიც მოხდა განათლების სისტემაში,
აი ეს მეორე გულიცე გადავდივარ, სწორედ აი ვიეჭავ ჩავარზე ბრას თქვა, მომეს ვიეჭავ ჩავარზე არ დაფუძნებია, მაგრამ ამ შეკითხვას და რაზე, ანუ დაშტერო გადაქლებას რო უნდა კონდეს მიზანიო. ანუ ამ საკითხებს რო ვასწავლი, რაღაცა მიზნით უნდა ვასწავლიდეო და სკოლაში ბიზნესის შემოტანის იდეა გახდა თავარი დრაივერი სკოლაში რეფორმის წამოწყების. Ну, როგორც გითხარით, ამ ყველაფერზე ზრუნვა იყო მანამდეც, მაგრამ აი სისტემურ დონეზე გადაგრძნობები დაიწყო მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდში. ეხლა რა ხდება მანდ? თუმცა ამ გადაგრძნობებმა ჩიხური მიმართულება აიღო სამწუხაროდ. რატომ? იყო იქ ერთი ესეთი კლასიკოსი რალფ ტაილერი, რომელმაც ბიზნესის ფორმულირების როგორც მე აღმოჩნდა ძალიან არასწორი სტილი შემოიტანა. ეს იყო მოკლევადიანი შედეგებისა და ინდიკატორების სისტემა, ხო? როდესაც სასწავლო მიზნები აღიწერებოდა მოკლევადიანი ინდიკატორების და შედეგების ენაზე. ანუ მიზნები გამოვიდა ისეთი ბევრი, რომ მან რეალურად მოკლა სასწავლო პროცესში რამის განვითარების საშუალება. აი მაგალითისთვის შეიძლება წავიდეთ თუ გახსოვთ პირველი და მეორე თაობის ნეირონული სასწავლო გეგმა, რომელიც იყო შედეგებად და ინდიკატორებად ორგანიზებული. მეორე პირველი საწეგრელი და ცენტრში ნახეთ როგორ არის 7 8 10 შედეგი მაქვს ყოველწლიურად, ხო? იმ შედეგს აქვს 5-7 ინდიკატორი კიდე ქვეშ. ანუ გამოდის რომ ერთი მასშტაბებელი რო ვარ მე, მაქვს სადღაც 80-მდე მიზნობრივი ორიენტირი ერთი წლის განმავლობაში. ეგ არანაირად უნდა დავგეგმო სასწავლო პროცესი, ხოლმე მახსოვრება, ესე იგი 80-მდე ორიენტირი უნდა ვიოპერირო, ხო? აი სწორედ ამიტომ აკრიტიკებდნენ რალფ ტაილერისეულის ანუ ინდიკატორ, აი ობჯექტივ ლაინ, ანუ შედეგზე და ინდიკატორზე, მოკლევადიან შედეგზე და ინდიკატორზე ორიენტირებულ სტანდარტებს, რო ანუ ეს არისო ადმინისტრაციულ პოლიტიკური დოკუმენტებიო და არა მასშტაბებლის საჭიროებებზე და განვითარებაზე ორიენტირებული. აი მართლაც რომ დააკვირდეს დანერგვის წინა პერიოდებს რა გამოდის, შეხედეთ რომ გარდა იმისა, რომ მასშტაბებელი ვარ და გარდა იმისა, რომ უნდა ვიწვალო და ბავშვებს რაღაც ვასწავლო, გარდა იმისა, რომ მშობლების პრეტენზიები მოიერიო, გარდა იმისა, რომ ჟურნალი უნდა შევავსო, გარდა იმისა, რომ ადმინისტრაციას რაღაც აქტაციებში აუყვეხო, ამ შემთხვევაში ყველაფერი ამის და კიდე ხელოვნური ენა უნდა ვისწავლო შედეგების და ინდიკატორების და ვიღაცას უნდა უსაბუთო რომ რასაც ვაკეთებ ის კრიმინალი არ არის და შესაბამისობაშია რაღაც დიდენებს. ანუ ეს მოკლევადიანი შედეგებისა და ინდიკატორების სისტემა გამოდგა პოლიტიკურ ადმინისტრაციული დოკუმენტი, რომელმაც რეალური მიზნები ვერ გამოაჩინა სასწავლო პროცესში. ანუ ეს ნათელი გახდა სოფლიოში უკვე 80-იან წლებში, 19-ე საუკუნის 80-იან წლებში. აი 80-იან წლებში ეს ის პერიოდია, როცა კოგნიტური ფსიქოლოგიაც განვითარდა და კონსტრუქტივისტული პარადიგმა უკვე უალტერნატივო იყო, გაჩნდა სწორედ პროცესზე ორიენტირებული კურიკულუმები. როდესაც მიზანი განა არ არის, მაგრამ მიზანი არის გრძელვადიანი და ნაკლებ დამრგუნებელი. ხო, ანუ კურიკულუმის ტიპის პროცესზე ორიენტირებულ პროგრამებს აქვს ორი თვისება, რომ მიზანი არის გრძელვადიანი და იმ ბიზნეს მიღწევის გზები იქნება დიდ შემოქმედებით თავისუფლებას. ანუ კურიკულუმი რასაც ქვია არის ამ ბიზნეს მიღწევის გზაზე. აი დაგეგმვის სტილი რომ უფრო კარგად წარმოვიდგინოთ, თავაზობთ ასეთ სიმულაციას. აი წარმოვიდგინოთ ბუნებაში ამასწავლებელი და ბემასწავლებელი. ხო წარმოვიდგინოთ ამასწავლებელი როგორ გეგმავს სასწავლო პროცესს. ესე იგი იღებს ის სახელმწიფოს სექტემბერი როცა მოვიდა და ამ სახელმწიფოში წერს სახელმწიფოს სარჩევნებს გადაშლის და რა არის მერე მოდის უყურებს და ამის მერე ამას გასწავლი იმის მერე ამის მერე აქეთ მივიდა იმის მერე იქეთ მივიდა წერს ამას ნაბიჯ ნაბიჯ ნუ დავჩხარდებით და ნუ დავადანაშაულებ და ამასწავლებს თუ ხაზოვნებაში შეიძლება მან რაღაცა გამოტოვოს იქ რაღაცა სხვა წიგნიდან აიღოს რაღაცა სხვა კონექსიაზე წავიდეს მაგრამ მაინც სახელმწიფოს სარჩევი რჩება მისთვის თავარ მაორგანიზებელად. ეხ ნუ მე მგონი არ უნდა დიდი წარმოსახვა ამას. ამის წარმოდგენა საქართველოში და მსოფლიოში 90% მასწავლებლების და საერთოდაც ბემასწავლებელი რომელსაც მე ვამბობ საკუთ ჰიპოთეტური კატეგორიაა, ეს მიზანი უფროა ვიდრე რეალური პრაქტიკა. მე ამას არ გეტყვით ნამდვილად რომ ვარ ბემასწავლებელი, მიუხედავად იქ სწორედაც ყველა მასწავლებელი არის ასა და ბეს შორის, უბრალოდ მოდელია 1 და 2. აქედან იქეთკენ რომ მივდივართ ამის საჭმელად, ხო? ეხლა ბემასწავლებელი როგორ გეგმავს სასწავლო პროცესს? კითხვა სვამს ჯერ, რომ რა მიზნით ვასწავლე მე ამ საგანს, ვთქვათ ისტორიას. ხო, აი რა მიზნით ვასწავლე ისტორიას?
ან კიდე ისტორიას უნივერსიტეტში ვასწავლე და სკოლაშიც და რამე განსხვავება უნდა იყოს მაგრამ იქ რო ვასწავლე და ის და მაგალითად ერთ-ერთ მისნად გამოყვეს კლავაც რო წარმოების კრიტიკული აზროვნების უნარი გამომთავროს მოსწავლეს ეს იმას ნიშნავს რომ მას აი ამ კითხვაზე პასუხის გაცემის შემდეგ ის მერე იწყებს უკვე დალაგებას პროგრამას რომ აი რა დამჭირდება იმისთვის რომ ის და მოსწავლეს ეს უნარი ჰქონდეს განვითარებული. აი მაგალითად კი არ აიღებს და უშვას და ზეზვადან და მზიადან საკაშვილამდე ყველაფერს კი არ ასწავლის და უშვას ხო ანუ აი რაც ჭირდება უშვას მის საკითხ ამ ბიზნესის აღწევად აი უფრო პრობლემური кейსები რომელია იმის მიხედვით აჯგუფებს ის თავის პროგრამას ხო ანუ ესე იგი ჯერ არის მიზანი და მე არის იმის ქვეშ შერჩეული საკითხები რესურსები და ეს ყველაფერი რაც გვეწერა წინა სლაიდზე ხო ეს მიზნები რესურსები მეთოდები და შეფასების ფორმები არ გვიგინეთ ესეთი მოდელიც ან ბაგეგუმის ეს სტილი რომ ანუ აი ბემასწავლებელი რომელსაც ჯერ მიზანი დაინახა და მიზნიდან გამომდინარე დაიწყო სასწავლო პროცესის აღება რეალურად კურიკულუმის პროგრამა სწორედ აი ამ ბემასწავლებლის წარმოქმნაზეა ორიენტირებული ხო რომელიც სასწავლო პროცესს გეგმავს ზერბადიანი მიზნიდან გამომდინარე მაგრამ შინარსი დაბოდიშებს შინარსიდან ანუ მიზანს უმორჩილებს შინარს და არა შინარს მიზანს ხო ანუ ვინც დიახ და გამოტოვება შეუძლია გამოტოვება უკვე შეუძლია ხო ახალგაზრდა მომდინარე ხომ ეს ყარია როგორ უნდა ჩასწავლა ეს ყარო ის ანალიზი ქრომოლოგიური ნარევა ნუ მაგალითად ახალ რომ მოსასწავლო გეგობაში მაგალითად ასეა რომ არის სავალდებულო თემებიც, ხო? ანუ ისტორიული ეპოქები არის როგორც თემები, რომ პრეისტორია, ნაბიჯი საბჭოთა პერიოდი, შუა საუკუნეები, მაგრამ მიზანი რომ ცნება წარო გაიაზროს და წარმოების კრიტიკული ანალიზი შეძლოს, ყველა თემისთვის ერთი და იგივეა. უბრალოდ იმ თემის შიგნით ეძებს ის იმ საკითხებს, რომელიც ამ მიზანზე გაიყვანს. ანუ პრეისტორიის შემთხვევაში არქეოლოგიურ დათხებზე ილაპარაკებს, მაგალითად, ძველ მსოფლიოში, შუმერულ ფიტებზე, შუა საუკუნეებში და უშუალოდ ალექსესტებზე, ანუ სხვადასხვა ტიპის წყაროებზე ილაპარაკებს, სხვადასხვა ეპოქის საბჭოთა პერიოდში დოკუმენტურ არქივებზე და რაღაცეებზე. ანუ საკითხებს იმ ეპოქის შიგნით, რომელიც არის სავალდებულო თემა, არჩევს მიზნიდან გამომდინარე, რომ ანუ რაც შეიძლება ისე ასწავლო საბჭოთა პერიოდი რომ ეპოქის წყაროებს არ შეეხო და უშუალოდ ან ისე ასწავლო რაღაცა რომ წყარო საიდან აი რაც ვიცით საიდან ვიცით ამ ეპოქის შესახებ ეს თვითონ არ გამოგვეთოს უბრალოდ ხო მაგრამ აი ეს მიზანი ავალდებულებს რომ ეს როგორც მედიევისტი კი არ გაზარდო ან სოვეტოლოგი კი არ გაზარდო არამედ ეს გამოიყენეს საშუალებად იმისთვის რომ ბავშვი აძლევინო ჯამში ის საკმაოდ აი დასახული მიზანი რაც არ ვიცი ხა რამდენად ამ მოკლე ექს ცოტა მეტი დრო გამომივიდა მე მგონი მაგრამ ეს იმე ჭავჭავაძეზე ჩანართები არ შედიოდა პირველად ცოტა მეტი დრო ვიღათი წუთი ეს ყველაფერი და ისიც არ ვიცი ხა რამდენად კაფიოა ეს ყველაფერი მაგრამ აი რასაც ხედავთ ახლა აი ამ სამ სლაიდს ხო კონტენტზე ორიენტირება მოკლევადიან შედეგზე და პროცესზე ორიენტირება თუ ეს გასაგებია თქვენთვის და შეგიძლიათ ამის საფუძველზე დროსა და სივრცეში ჩვენი რეფორმის აღგმული განსაზღვროთ ძალიან კარგია. მეტად რომ რეალურად ეხა რა ჩვენთან ხდება არის ეს რომ მესამე თაობის სასწავლო გეგმა არის ტიპიური პროცესზე ორიენტირებული სასწავლო გეგმა. თავისი გრძელვადიანი მიზნებით და ყველა საგანში არის გრძელვადიანი მიზნები და სასკოლო კურიკულუმები რისი საჭიროებაც გამოჩნდა ამის შედარებით, სწორედ ამის შედეგად. ანუ შეიძლება გადაუჭარბებლად ითქვას ის ფაქტი რომ ჩვენ ახლა ამ რეფორმით ვართ ასე თქვა ძალიან თანამედროვე საგანმანათლებლო პარადიგმაში ხო იმიტომ რომ ჯერ ერთი მეგრა უნდა თანამედროვე პროცესზე ორიენტირებული კურიკულუმებს და ამ კურიკულუმებს საფუძვლად ეძებს სასწავლებლის კონსტრუქტივისტული პრინციპები რომლებიც უალტერნატიულოდ ეს სოფლიოში უალტერნატიულში რა გულისხმობ ყველა სტილობს ამ მიმართულებით წავიდეთ. აი აქვე კიდევ ერთი საკითხი მოდელების შესახებ. ხო, არანაირი მოდელის კოპირება არ ხდება. აი ეს არის არის. ნახეთ, რეალურად სიტუაცია ასეა, რომ 70-იან 80-იან წლებში განათლების მეცნიერებების განვითარებისა და კოგნიტური ფსიქოლოგიის განვითარების პარალელურად ფელი მსოფლიოსთვის ნათელი გახდა, ხო, რომ აი უნდა ძელვადიანი მიზნები და სწავლა არ ხდება, არსება ხდება ისე, რომ პრინციპები კონსტრუქტივისტური სოფლიოს ყველა ქვეყანა არის იმის მდგომარეობაში, რომ თავისი სისტემა გარდაქმნას ახალ პარადიგმაზე, ხო? ასეთი გავლენა უყარდ ხოლმე კონფერენციებზე, რომ
ჰოლანდურის მე-19 საუკუნიდან მასშტაბებრივი მეოცე საუკუნიდან და მოსწავლეებს ცოდნა და უნარები სჭირდება 21 საუკუნის წესს. ანუ ეს დისბალანსი რაც სკოლაში არსებობს, ყველა ცდილობს რომ აღმოფხვრას და გარდაქმნას სისტემა. მაგრამ ამ აღმოფხვრის გზაზე ყველა იფუძნება თავის ლოკალურ კონტექსტს და საჭიროებებს. მაგალითად, ამბობენ რომ დღეს ფინეთია ყველაზე წარმატებული ამ კუთხით, რომელმაც უფრო კარგად შეძლო სისტემის ასე გადაწყობა. ამ იგივე პროცესების ხელშეწყობა მეორე ქვეყანაში არნიშნავს ფინური მოდელის კოპირებას და ფინებები ამბობენ კიდევ რომ აფინურ მოდელზე არაფერი არ არის. არის სოფლიოში წამყვანი საგანმანათლებლო ტენდენციები, რომელიც გამოწვევა ამ სოფლიოს ყველა ქვეყნისთვის ერთიანად და საქართველო ისევე როგორც სხვა ქვეყნები ცდილობს თავისი სისტემის გადაწყობას ამ ახალი თანამედროვე ტენდენციების საფუძველზე, ხო? აი ახალი სკოლის მოდელი სხვა არაფერია თუ არა ჩვენი ლოკალური კონტექსტის გათვალისწინებით იმ საერთო ტენდენციებზე გამოხმაურება. რეალურად თუ ეს რეფორმა წარმოებული იქნა, ნამდვილად მივიღებთ რაღაც ორიგინალურ ფოტოს. თუ ვინმე ამის კოპირებას შეეცდება, ვთქვათ სომხეთში ბუნდულებენ იგივე და აკეთებენ. ალბათ უჩეკი გავატანთ, მაგრამ ფინალში დაინიშნება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნის კონტექსტში არ მუშაობს ერთი და იგივე რაღაცე. ხო, ანუ ეს იქნება მაინც ჩვენი საჭიროების და კომუნიკაციის მოდელი გადაიზრდება. ხო და იქაც თუ ვინმე ამას იყოს, ესეც სისულელება შეცდომა იქნება. ხო, ვერავის მოდელს ვერ გადაიღებს. ხო, შეიძლება რაღაცა წაიკითხოს და დაინტერესდეს თორედ. იქ ლოკალური კონტექსტები ყველაფერს წვეს. აი მაგალითად, ქუელები როცა ჩამოდიან, საერთოდ ვერაფერს ვერ იგებენ ხოლმე. ჩამოდიან, არის ხოლმე დიდი ხნის ლაპარაკები, რაღაცა, და სიღრმეებში შემოდიან ხოლმე, თუ აქ არ არის დიდი ხანი ნამყოფი. იმიტომ რომ, ნუ გარეთან ყველაფერი ცვლი გავს, გავსპირი, გავსდავს და რაღაცა, მაგრამ ის აისბერგის სიღრმეში რა ხდება, ეს გარეთან პირობებისთვის არ არის ხოლმე ნათელი და აი სწორედ იმ სიღრმეებში წყვეტს იმ ლოკალურ რაღაცებს, რაც მოდელებს აფორმირებს. მოკლედ ამ ხრივ შეგიძლიათ მშვიდად იყოთ, გვართ უკიდურესად თანამედროვე და მნიშვნელოვანი პროცესის ნაწილი. ახლა მთავარია ჩვენ თვითონ რამდენად გვეყოფა ძალა, რომ ეს პოლაფერი მიმტანოთ ცხოვრებამდე და იქ გავაკეთოთ ის, სადაც წერამ ცხოვრობს. აი ეს იყო მოკლე ექსკურსი, თუ გაქვთ რაიმე შეკითხვა.